მოგესალმებით ყველას, მე ვარ რატა. დღეს მაგადავგებ Brawl Stars, თუ მოგესალმებით, ეს ვიდეო უჭირთ დალაიქეთ და კომენტარით გამოიწერეთ ჩემი არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ. დღეს მეგობრებო, ვითამაშებ ახალი სკინით, სამწუხაროდ მინდოდა რომ ვიდეოში მეყიდა, მაგრამ ვერ მოვახერხე ვიდეოს გადაღება, იმიტომ რომ ამ სკინს უფრება, ანუ გადიოდა ეს სკინი და მე კიდე ვერ ვახერხებდი მაგ დღეს ვიდეოს გადაღებას. ამიტომაც უბრალოდ ვითამაშებთ ამ სკინით. მე ეს სკინი ძალიან მომწონს და ეს სკინი არის მეგობრებო El Brown Primo, რომელზეც უკვე 250 ჩემიანი სკინი მაქვს, აი El Rey Primo-ც 150 ჩემიანი სკინია და ესეც არის El Brown Primo, რომელიც ძალიან ლამაზი სკინი არის და ასე რომ ვთქვათ, თან ძალიან საყვარელი სკინიც არის. და დღეს მეგობრებო ვითამაშებთ სამ ხელს, რაღა თქმა უნდა ჩვენ სოლო შოუდაუნზე. იგი მყავს 573 თასზე. მოდი დავიწყოთ, რატომაც არა ნელ-ნელა. 573 თასზე მყავს და ავიყვან მასაც 100 უეჭველი 100 10 100 1000 თასზე. ესე იგი მეგობრებო, რა უნდა მეთქვა? ხო, ეს სკინი არის 150 ჯემიანი და ფასდაკლებით იდო შოპში 74 ჯემად. გასროლის ეფექტი ძალიან ლამაზი აქვს, უფრო დიდ მუშტებს ისვრის და აი როგორც ხედავთ, გვერდზე თავთან ახლოს რაღაცები გამოსდის. ნუ სუპერი არ ვიცი როგორი აქვს და აქ რას აკეთებს, რა ქვია ამას? ედგარი არ ვიცი, თორემ ის იმედი აქვს რომ მოვმიგებს, ძალიან ცდება. მოდი გადავღურაშოთ რატომაც არა და გავანადგუროთ ჩვენი ედგარი. სტუ გვრაშავს, მაგრამ ისიც რისი მეცია არ ვიცი. შუაში რამდენი power cube-ია? მოდი შევიდეთ და გავხსნათ სულ ყველა. რატომაც არა. ესე ჩვენი უკვე 6 power cube-ი, 7 უნდა მეთქვა, მაგრამ 6 power cube გვაქვს, არ არის ესეთი პრობლემა. 13,740 მაქვს სიცოცხლე. კაი, ჯობია რომ მოდი აქ შუა გავაკონტროლოთ, რატომაც არა. ქვემოთ არის სტუ, გვერდით არის B. კაი, ორივეს უნდა გამოვისარო, აქეთ კოლტი და ზემოთაც არის B. ზემოთ მენდია. კი ბატონო, კაი, აქ B-ს რაშავს სტუ. მოდი გავრაშოთ ჩვენს და გავანადგუროთ ორივე. აქ ძალიან კარგად გადამატარებს სუპერს ჩვენი კოლტი და ჯობია აქ სუპერიც საერთოდ გადავხტე და გავიქცე აქაურობას და ესეც გამომივიდა მშვენიერია. ტირილის ემოჯი დავხატოთ და ვითომ მეთიმერება. კი, მჯერავს შენი 100%-იანი. კაი, ვითომ მეთიმერები, ხო, ბაზარი არ არის. კაი, მაშინ მიდი გარაჟში ის ხო მეთიმერები. კი ბატონო, მიდი გარაჟში. რატო არ რაშავ? ხო, არ გადავ, მე მგონი მართლა მეთიმერება, კაი. ვითომ ეხლა, კაი, ჰა, ვითომ გეთიმერები, ხო, ბაზარი არ არის. მიდი ზონაში თავი მოიგარე. მიდი. მიდი. კაი, არა უშავს. ვის უბრაზდები, რაღა მექნა ბრო. კაი, მშვენიერა მეორეც გავაჯით. წამო სტარდროპი გავხსნათ ერთი რატომაც არა, ეპიკზე ავიდა, მშვენიერია და სტუ სპინი მოგვცა. კაი, მეორე მატჩი. სკინს რა შეეხება, ვიზუალურადაც ლამაზი არ არის, უფრო საყვარელია რა. გასროლის ეფექტებიც კარგი აქვს და სუპერიც კარგი აქვს რა. მე ამას 10-დან 10 დავწერდი ამ სკინს, რატომაც არა. ნუ დასაწუნი არაფერი არ აქვს რა. ტყუილად ჯემებიც დავზოგე და ყველაფერიც. კაი. ჩვენი ემზი არის, რომელსაც გავანადგურებ, არა, სუპერით გამაგდებს მშვენივრად, კაი. აქ მოდი, ჯობია რომ გავეცალო ამას ეს სუპერი რო არ ქონოდა, მშვენიერი იქნებოდა, სახეს ავახევდი. სუპერი გაჯედი უფრო სწორად. კაი, არის ასევე სპაიკი, ემზი დავინახეთ, ლილიც არის. რომელიც სახიფათო არის. ჩემთვის რავი, დიდად არა რა, თუ მოვა ახლოში, მეც წინააღმდეგობას გავუწევ, ხო, ბოლოს და ბოლოს ელ პრიმო ვარ, მაგრამ 10 power cube აქვს უკვე ლილის, რაც ძალიან ბევრია. აქ ბიბის რაშავს და ლილი მე მომდევს გამწარებული. ახლა დიდ ალბათობით სადღაც გაქრება და გამანადგურებს. ამიტომაც სუპერი მინდა და ასეც არის, გადავხტეთ. გავიქეცი, კაი. წამო ქვემოთ ჩავიდეთ. ამას ეგონა რომ ისევ ზემოთ ამოვითოდი, ზევით წავიდოდი, საერთოდ არა. კაი, ისევ სუპერს ივსებს. აუ, როგორ არის ეს ესეთი სწრაფი? ბუჩქების გიარი აქვს, რომ სწრაფდება. კაი, ვითომ მეთიმერები, ნახოთ აბა. რაღაც არ მგონია რომ შენ ნამდვილად მეთიმერებოდე. კაი, წამო ასე წავიდეთ. აქ სადღაც არის ბიბი და აუ, რა სწრაფია ეს ბუჩქებში, რატო სწრაფდება ასე ძალიან? კაი, სუპერი არის, კაი, გავიდა. და ეხლა იმედი მაქვს, ჩემზე არ გამოიყენებს, აქ საერთოდ ჯობია რომ ზემოთ ავიდე. მშვენიერია, განადგურდა. ბიბი კორდელიუსი დარჩა და სამწუხაროდ, კაი, მოდი სუპერი აივსე. მოდი სუპერი აივსე. მე რატო? კაი, ავავსებინოთ, მოდი ჩვენ სუპერი და საერთოდ ამან ჰაიპერჩარჯი ჩართო, აქ კი არის ის რომ ესე შემეძლია მე. ანუ დავიკვირდით მეგობრებო, ლილის აქვს 11000 სიცოცხლე და მე მაქვს 11000, იმას აქვს 10 power cube, მე მაქვს 1 power cube და ამითაც კი ვჯობი ვარ. კაი, აქ ჯობია რომ მოდი ვცვათ კორდელიუსის ეს ტყვიები ავიცილოთ, მაგრამ სამწუხაროდ ვერც ერთი ვერ ავიცილე და გამანადგურა ძალიან ცოტად ვითამაშე. და ისევ მეორე ადგილზე გავედით, მშვენიერია, წამო აქ ეს კრედიტებიც ავიღოთ, რატომაც არა, 75 კრედიტი ცოტა არ არის. თითქმის ნახევარი ავავსეთ ჩვენს მისტერ პიზე. კაი, დღეისათვის ბოლო მატჩი. და ეგ არის, მორჩება ეს ვიდეოც აქ და თამაშსაც მოვრჩები. დიდად ელ პრიმოსთვის ძალიან კარგი მაპი არ არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კედლები არის, არ არის ბუჩქები, რაც ეს ელ პრიმოს ხელს უშლის. და ამ მეპზე ის არ გამოდგება. როგორც ხედავთ, აქ ედგარს არ ვიცი რა უნდა, ამ power cube-ს რა თქმა უნდა მე იმას არ დავუთმობ. იმიტომ რომ აქ მე რო დამასპამონა, ესე იგი არის ჩემი და ეს ვერ ხვდება. კაი, ჯობია რომ თვითონ გამომეკიდოს. კაი, აქ ტყვიები მოდი დავხარჯოთ, გამორაშას, ძალიან სისულიერი გააკეთა. გაჭედით გადავაგდოთ და მოვკლათ ასე და რა ცუდად გამოვიყენე და ოუ, სუპერს დააკვირდით 100 რო წერს. მე მგონი ბევრი აები ეწერება. კაი, აქ გრიფი არის, რომელიც ძალიან ძლიერი ბრაულერი არის ახლოში. აქ რომელსაც ეთიმერება, არ ვიცი, იმედია მაქვს მე მეთიმერება. აი ესე, ყოჩახ, მიდი, რავს კი არა, იმას რა ქვია, გრიფ. კაი, აი ესეთი, ანუ არ ვიცი რატო თიმერობენ. რატომ მეთიმერებიან, ალბათ ახალი სკინი რომ აქვს. კაი, მოდი გავანადგუროთ ბოდიში, მე არ ვთიმერობ. არა, ტინილის პინი უნდა დამეწერა და უცბად დისლაიქის ემოჯი დავწერე. თქვენ მეგობრებო ვიდეო დაალაიქეთ, არხი გამოაწერეთ და ზარისღილაკიც გააქტიურეთ. და აქ მოდი თამაში მივაქციოთ ყურადღება. აქ რა უნდა? არა, დაინამაიქისთვის ეს მეპი კარგია. რატომაც არა, მოდი აქ გადავრაშოთ ჩვენი მაიკი. აუ და გამანადგურა. ხო არ გადავ, ხო არ გადავ. არა, რა კარგად ითამაშა, ანუ უბრალოდ 3-2, ანუ გამაქცეული რომ მყოლოდა ელ პრიმო აქ გავანადგურებდით. სულ მეორეზე რატო გავედი, სამი მატჩი ვითამაშე, სამივეზე მეორეზე, სამივე თიმ მეორეზე გავედი. კაი. ნუ სკინი ძალიან ლამაზი არის და ძალიან საყვარელი არის, რატომაც არა, მე 10-დან ამ სკინს 10 დავწერ. და მას ავქაჩავ მაღალ თასზე, რატომაც არა. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თამაშ ეს უჭირთ დაალაიქეთ, დაკომენტარეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და გააქტიურეთ ეს ზარის ხილაკი ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ. მე კი შეგხვდებით მომდევნო ვიდეოში. დროებით.